გერმანული პროდუქცია ყოველთვის კარგ ხარისხთან ასოცირდება. ის ყველაფერში ძალიან ხარისხიანი და დახვეწილია, ასევე ფუნქციონალური. Მით უმეტეს, როცა საქმე მიდგება კომფორტზე, გერმანული ტექნიკა ზუსტად ამ დროს გამოირჩევა თავისი ინოვაციურობით. Გამარჯობა, მე ნიკა ვარ და დღეს გერმანულ თომასზე და მის ტრესასუძზე ვისაუბრებ. Ხარისხი, საიმედოობა და უსაფრთხოება ჩვენი ძირითადი პრინციპებია. Ამბობს ბრენდის დამფუძნებელი, პოლ გერჰარდ თომასი. Traditionally, the leader of the business, Romulus Martaus Thomas, is a member of the ეს ეხება მაგალითად ამ ტვერსასრულს Drybox Amphibias, რომლის შესახებაც დღეს მოგიყვებით. Მისი უნიკალური ფუნქცია ის არის, რომ სითხე, ნაგავი, მტვერი და ჭუჭყი სხვადასხვა კონტეინერებში და სექციებში ნაწილდება, რაზეც მოგვიანებით მოგახსენებთ. Სხვა ბრენდებისგან განსხვავებით, თომასი ტვერსასრულების მოდელების დასახელება პირდაპირ აღწერს მათ მახასიათებლებს ან დანიშნულებას. Მაგალითად, Amphibia წყალთან ასოცირდება, Cat & Dog მოდელი ცხოველის პატრონებისთვის არის და ასე შემდეგ. A მოდელის სპეციალიზაცია იატაკი და სხვადასხვა ზედაპირებია. Ალბათ ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავია ამ ტვერსასრუტის კომპლექტაცია, რადგან მას ძალიან ბევრი რამ მოყვება. Მოდით ერთად ნახოთ. Გარდა ტვერსასრუტისა, კომპლექტში გვაქვს ორი კონტეინერი: Aquaboxi სველი წმენდისთვის და Dryboxi მშრალი წმენდისთვის. Მოყვება რამდენიმე სხვადასხვა თავი ლამინატისა და პარკეტის სველი წესით დასუფთავებისთვის, ხალიჩისა და იატაკის მშრალი წესით დასუფთავებისთვის. Რბილი ავეჯისთვის განკუთვნილი თავები, დამაგრძელებელი მიუდგომელი ადგილებისთვის და აგრესის თავი. Ასევე კომპლექსში მოყვება იატაკის საწმენდი სითხეც. Მოდელს აქვს ძალიან დახვეწილი და ლამაზი დიზაინი. Აწყობილია ხარისხიანად, წინა და უკანა ბორბლები მტვერსასრულს ძალიან მარტივად სატარებელს ხდის. Იოლია ერთი ზედაპირიდან მეორეზე გადასვლა. Მართლა მარტივად ერთი ღილაკით არის შესაძლებელი, რომლითაც სიმძლავრეც რეგულირდება, რეჟიმის ინდიკატორები კი ნათდება. Მისი მაქსიმალური სიმძლავრე 1700 ვატია, შეწოვის სიმძლავრე კი 625 ვატი. Აღნიშნავ, რომ ეს მოდელი არაჩვეულებრივად აგროვებს ნარჩენებს, ნაგავს სითხეს და მტვერს, როგორც პარკეტზე, ისე ხალიჩაზე და ავეჯზეც კი. Მისი მთავარი ხიბლი ორ სისტემიან ფილტრაციაშია. Პირველი, Thomas Drybox, ეს არის უნიკალური მულტიციკლონური ტიპის სისტემა. Ყარი ნაგავი გროვდება ცენტრალურ ნაწილში, ხოლო რბილი მტვერი გვერდებზე არსებულ ორ იზოლირებულ ნაწილში. Ეს ნიშნავს იმას, რომ მას არ ჭირდება კონტეინერის ჩვეულებრივად გასუფთავება, პირდაპირ შესაძლებელია გამოათავისუფლოთ ნაგავი ცენტრალური ნაწილიდან, ხოლო გვერდები, როდესაც მტვრით გაივსება, მარტივად წყლით გამორეცხო. Კონტეინერის თავსებადობა საკმარისია იმისთვის, რომ არ დაგჭირდეთ ხშირ-ხშირად მისი ამოსუფთავება და თავისუფლად იმყოფინოთ რამდენიმე დალაგების განმავლობაში. Მისი მოცულობა 1.8 ლიტრი. Მეორე კონტეინერია Aquaboxi. Მისი ფუნქციაა შეაგროვოს მტვერი, ნაგავი და სითხე. Მისი მუშაობის სისტემა ასეთია. ის მტვერს და ჭუჭყს აგროვებს წყალში და გარდაქმნის ჭუჭყიან წყლად, რომელიც შემდეგ რამდენიმეჯერ სრულფასოვნად სუფთავდება და იფილტრება მასში დაყენებული მოწყობილობით და ასე ბრუნდება ჰაერში. Მისი მოცულობა 2.6 ლიტრია. Თუ დაგავიწყდეთ წყლის გამოცვლა, ნუ შეგეშინდებათ, რადგან რეცხვადი ფილტრი HEPA 12 მიკრომტვერსაც კი არატარებს ჰაერში. Ზუსტად ასეთი დალაგება არ რეკომენდირებული ზამთარში გამათბობლის ხმარებისას, როდესაც დახურულ სივრცეში მშრალი ჰაერია და მას მუდმივი დატენიანება ჭირდება. Ამ ტვერსასრულს აქვს შესაძლებლობა გაწმინდოს ჰაერი და დაილექოს მტვერი წყლის კონტეინერში. Გახსნით, მდგომარეობაშიც კი შეგროვებული მტვერი არ იფანტება, მთელი ჭუჭყი შეგროვილია წყლის სახით, ამიტომ მარტივია მისი გასუფთავებით. მის ფილტრებს არ ჭირდება ხანგრძლივი რეცხვა და შრება, იწმინდება მარტივად და უსაფრთხოდ, არ აყენებს წყლის ღრუბელს. Თავისი ფილტრაციის მრავალფეროვანი სისტემის დამსახურებით ახდენს ჰაერის ერთგვარ ფილტრაციას, ამიტომ ყოველი დალაგება აუმჯობესებს ოთახში ჰაერს. Ის განსაკუთრებით საჭიროა მათთვის, ვისაც ალერგია აწუხებს. Ამ ტვერსასრულს კიდევ ერთი დამატებითი ფუნქცია აქვს. მას დაქცეული სითხის შეწოვა შეუძლია, ეს ძალიან გამოირჩევა სხვა ყველა ტვერსასრულისგან და ნებისმიერ დროს საჭირო დანამატია. მოწყობილობა წამებში აიღებს ნებისმიერ სითხეს ნებისმიერი ზედაპირიდან. Როდესაც წყლით მთლიანად გაივსება, ტვერსასრული თავად გაჩერდება. Სველი წესით დალაგებისთვის Aquaboxi ვასხამთ წყალს მითითებულ რაოდენობამდე. ტვერსასრულში ვასხამთ გასაწმენდ სითხეს, ვთავ წყლის მექანიზმს და ვმართავ სახელურზე მოთავსებული ღილაკით. ტვერსასრულის მოქმედების რადიუსი 11 მეტრია, რაშიც მას მისი 8 მეტრიანი კვების კაბელი ეხმარება. Ზუსტად ყველა ამ ფუნქციონირობისა და პრაქტიკულობის აღსანიშნავად ამ ტვერსასრულს მიენიჭა ხუთვარსკვლავიანი სერტიფიკატი. გარდა ამ ყველაფრისა, ეს ტვერსასრული იდეალურად გამოგადგება ცხოველების პატრონებს, რადგან ნებისმიერი ზედაპირიდან ის ადვილად იწოვს ცხოველის ბეწვს.
საბოლოო ჯამში შემიძლია გითხრათ, რომ ეს ტვერსასრუტი იდეალური დამხმარეა სახლის დალაგების პროცესში. Თუ სახლში ყავთ შინაური ცხოველი, ეს მოწყობილობა საოცრად გაგიმარტივებს დასუფთავების პროცესს. ეფექტურია როგორც მშრალი, ისე სველი წმენდისთვის. Საჭირო მოწყობილობაა მათთვის, ვისაც ალერგია აწუხებს, რადგან ის სულ მცირე ტვერსაც კი არ უშვებს ჰაერში. Thomas Drybo სამფიბია გამოირჩევა უმაღლესი გერმანული ხარისხითა და ინოვაციურობით. დღეისათვის უless იყო მეგობრებო. Thomas-ის ტვერსასრუტების ფასებისა და მეტი ტექნიკური დეტალის ანახავად ეწვიეთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ბმულს. მე კი დროებით აგემშვიდობებით. ნახვამდის.